მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. Ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ადგილიდან კერძო მეურნეობაში მიყვარით ახლა ჩვენ. დღეს არის 23 სექტემბერი. Დუდუ! და მოკლედ ვაპირებთ რომ ვითევზაოთ ჩვენს მეგობრებთან ერთად, მჭედლოსთან, ნაჩიკოსთან და ბატონ მიხეილთან ერთად შევეცდებით დიდი თევზები დავიჭიროთ. Პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ წვიმს და ამინდი არც თუ ისე კარგია სათევზაოდ, მაგრამ ჩვენ არ უნდადებით და ნებისმიერ შემთხვევაში შევეცდებით დავიჭიროთ თევზი. Ну, ორი ჯოხი თვითევზავებ, ეს იქნება ერთი მოსაქნევი მახის ჯოხი და მეორე ანალოგიურად რა თქმა უნდა ტივტივა მაჩის ჯოხით, რომელზეც შევეცდებით დიდი თევზი დავიჭირო. აუცილებლად რა თქმა უნდა დაგჭირდება დასაკვების მოზევა რომ მოვიტყუოთ და ესე რომ ვთქვათ შემოვიყვანოთ ჩვენს წერტილში თევზი, რომელსაც დავიჭერთ იმედი მაქვს და დღეს აუცილებლად გამოვიყენებთ ძალიან საინტერესო და ერთ-ერთ საუკეთესო თუ არა დასაკვებს. ეს გახლავთ ფლაგმანის ბრენდის დასაკვები. დღეს მექნება რამდენიმე არომატი, ესე რომ ვთქვათ, წამოღებული მაქვს რამდენიმე არომატი, თუმცა ქლიავის არომატს გავაკეთებ და შევეცდები ქლიავით მოვიტყო თევზი. ესეთი ფლაგმანის ბრენდის დასაკვები, რომელიც შეგიძლიათ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ სათევზო მაღაზიაში შეიძინოთ და მოდით უკვე დავიწყოთ დასაკვების მოზილვა. აქვე რა თქმა უნდა იმასაც გეტყვით თუ რა სატყუარებს გამოვიყენებთ, ეს იქნება წითელი და თეთრი ჭია და აუცილებლად გაჩვენებთ რა მონტაჟით ვითევზავთ. გადავიდეთ ახლა დასაკვების მოზილვას. მეგობრებო, აი ესე გამოიყურება ჩვენი დასაკვები, უკვე ჩავყარე ჩვენს სათლში, სადაც აუცილებლად მოუზილავ. ორი შეკრა გამოვიყენე, დაახლოებით 2 კილოგრამი არის ახლა ჩვენს სათლში. ძალიან ლამაზადაც გამოიყურება, ძალიან კარგი სუნი აქვს და ვფიქრობ რომ წარმატებულიც იქნება. აუცილებლად მას უნდა დავამატოთ ჩვენ არომატიზატორი, რომ კიდე უფრო საინტერესო გახდეს თევზისთვის და მიმზიდველი. დღეს ჩვენ გამოვიყენებთ Nikolos Garsos Aroma Plus, ასეთი არომატიზატორი არის, რომელსაც ამზადებს საქართველოს Nikolos Garso. მისი არხი იქნება ვიდეოსკოვით აღწერაში და შეგიძლიათ გადახვიდეთ, თუ დაინტერესდებით. საკონტაქტო ინფორმაციაც არის და რეკომენდაციას უწევ მე ასეთ არომატიზატორებს, რაც უფრო მეტად მიმზიდველს ხდის ჩვენს დასაკვებს. გამოვიყენოთ, ეს არის მარწყვის არომატიც. ოუ, რა მაგარი სუნი აქვს. ძალიან საინტერესოა. მოდით დავიწყოთ მოზილვა, ესე ჩავასხეთ ცოტა. კარჩხანა. მაქსიმალურად თანაბრად გადავანაწილოთ. ესე. ძალიან საინტერესო დასაკვები გამოდის. რა საინტერესო ვიზუალით, კარგი სუნით. და იმედი მაქვს რომ რა თქმა უნდა იმუშავებს კიდევაც. მეგობრებო, გაჩვენეთ თუ რა ღჭურვას გამოვიყენებთ დღეს. ეს არის მოსაქნევი ჯოხი ტივტივის, რომელიც გახლავთ 6 მეტრი სიგრძეში, ტესტით გახლავთ 25 გრამამდე და საკმაოდ ფსუბუქია, იმისთვის რომ მთელი დღის განმავლობაში თუნდაც რომ ვითევზაოთ, არ დაგვიღლება ხელი მოქნევით. ვიყენებთ ჩვენ ესეთ ფიქსირებულ ტივტივას, რომლის წონა გახლავთ 2 გრამი. და რა თქმა უნდა, მის შესაბამის სიმძიმეებს ასეთ ბურთულებს სტანდარტულად როგორცაც ვიყენებ ხოლმე. ერთი ნემსკავი მაქვს გამოყენებული, ეს არის 16 ნომერი, ფლაგმანის ბრენდის რა თქმა უნდა ასევე და ნუ სადავეგოქს დაახლოებით 10 სანტიმეტრამდე. ვითევზავებთ დაახლოებით ალბათ 5-7 მეტრის დისტანციაზე. ეს იქნება მოსაქნევი ჯოხის დისტანცია და შესაბამისად დავკვებავთ ამ წერტილს. დავაყენოთ, მივყვანოთ შესაბამის პოზიციამდე ტივტივა, გავაკეთოთ რამდენიმე ბურთულა და დავკვებოთ წერტილი. Ну, სამი ბურთულა თავიდან საკმარისი იქნება მე თევზის აქტიურობის და პასიურობის შესაბამისად. უკვე ნახოთ რა გამოკვირა. დავიდა. კარგი. მეგობრებო, მეორე ჯოხს რაც შეეხება, ეს გახლავთ მაჩის ჯოხი, ესეც ფლაგმანის ბრენდის. ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ფლაგმანის ბრენდი და ძალიან კარგად მუშაობს, როგორც დასაკვები, ისე ნემსკავები. რა თქმა უნდა, ჯოხი, ანკესი, კოჭა, ნებისმიერი აღჭურვილობა, ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდია.
მონტაჟს რაც შეეხება, ნუ მოდით გეტყვით, ჯოხი არის სიგრძეში 4 მეტრი და 20 სანტიმეტრი, 15 გრამამდეა მისი ტესტი. საკმაოდ სუბუქი არის 225 გრამი არის და ესეც საკმაოდ კარგად მუშაობს. კოჭას რაც შეეხება, კოჭას ვიყენებთ ჩვენ Shimano's XAge ასე ქვია, 3000-იანი არის. საკმაოდ მძლავრი კოჭა არის და თევზებზე არ გაგუჭირდება რა თქმა უნდა თევზაობა და მისი გამოყვანა. ამ შემთხვევაში ვიყენებთ მოძრავ ტივტივას, რომლის წონა გახლავთ 4 გრამი და არის ესე ვთქვათ ვაგლერის ტიპის ტივტივა, რომელიც საკმაოდ დიდ პლუს გვაძლევს, ნუ ეს ძირითადად მაინც შორ დისტანციაზე ან როდესაც ქარი არის. გავიქნიეთ, გადავაგდეთ. მივიყვანოთ შესაბამის პოზიციამდე. წყალში ჩავძიროთ აუცილებლად ძუა, რომ ქარმა ტალღამ ზემოქმედება გამოიწვიოს ჩვენს ტივტივაზე და ძუაზე. დავდოთ დასადაგ ჯოხზე და შეგვიძლია უკვე გავისროლოთ ჩვენი დასაკვები მეორე ტივტივასთან. ცალე შეგვიძლია. დაკვებილია წერტილი. ახლა უნდა დავალოდოთ თევზის ჩარტყმებს, დავარია თევზმა იაქტიუროს. გავალთ ვიყიდით, გავალთ, მადლობა. აი ძმა, მადლობა, მოვალ მაგ. აჯონიანი თევზი, რაც არ არის პატარა. არა, პატარა, კილო 18-ია, მაგრამ აი ჯონი. ბიჭო, თან ტბა სიღრმე როა, თულია სულ ამოყარეს. ძანა აკმოშებული ფიქსიანი, ხო? მეტად кай. არა, ბიჭო. და არა. არა. არა, რა კი მოსებს. ნუ მეკია. სარკისებული. ახე ვერ მოი. ვერ მოი. 1-2 საუნდა და სია. кай კაცი. შენ მოიყვანე და. აი ჯონი, ეს რა ფერია? მეც ჩამახედე არ მოსკებიც. ოჰ. Ah, yeah,
ოპა, არ დაგიწყვიტო. კაი ბიჭი,